მინდა გითხრათ, ანსამბლის შესახებაც ვისაუბროთ. კი, ჩემი ანსამბლი ნატო ჩამოყალიბდა 95 წელში, 31 წელიწადი შეგვესრულდა ეხლა, რაც მოღვაწეობთ მე და ჩემი მეუღლე. ჩემი მეუღლის სახელობის არის ეს ანსამბლი, მისი სახელი ქვია, ჩემ მეუღლეს ნატო ქვია. ეხლა ჩემი შვილი არის ვაჟი, რომელიც კი, სუხიშვილების მოცეკვავე. ჩვენთან ერთად მუშაობს უკვე. გოგომ წელს დაამთავრა? გოგო წელს ამთავრებს, კი, ჩემი გოგო. ისიც რა თქმა უნდა ჩართულია ჩვენთან ერთად მუშაობაში და ერთი სიტყვით ჩემი ზალი, ჩემი ბიჭის მეუღლე, ისიც ქორეოგრაფიულ უნივერსიტეტის დამთავრებულები. მთელი ოჯახი, მთელი ოჯახი, დინასტიით. სულ ყველას დამთავრებული გვაქვს ქორეოგრაფიული უნივერსიტეტი. და 95 წელს შევქმნით ანსამბლი. ჩემმა მეუღლემ შექმნა და რო დაოჯახდით, მე რა თქმა უნდა ჩაუდექი, მეც გვერდში დაუდექი და იმის მერე მოვდივართ ესე ოჯახურად და ანუ მთელი ჩვენი ოჯახი და ჩვენი მთელი სული და მეუღლეც თავისთავად მოცეკვავე იყო და სასწავლებელში გაიცანი კი, სტუდენტობის პერიოდში გავიცანით, ერთმანეთს ჯგუფში ერთ ჯგუფელები ვიყავით. 19 წლის ასაკის ვიყავი, რო დავქორწინდა, იმის მერე მოვდივარ და მოვდივართ.